ეს ხმაური იყო გორის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე. მერის წარმომადგენლების მხრიდან დახლებისა და ხელოვნური ნაგებობების დემონტაჟს მოვაჭრეთა პროტესტი მოჰყვა. ისინი მათი საკუთრების დაზიანების შედეგად მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ. ტერიტორიაზე მობილიზებულნი იყვნენ სამართალდამცველებიც. 98 წლის ლალი ზანგალაძე სავაჭრო დახლი დაშლილი დღეს დილით დახვდა. ერთადერთი შემოსავლის გარეშე დარჩენილი ქალი ამბობს, რომ 16 წელია თავს ამ ადგილას ვაჭრობით ირჩენდა. ახლა არ იცის, რა მოიმოქმედოს და ოჯახის წევრები რითი ასაზრდოს. ამ ხანაგმა დამირეკა, კაცო. რო ინგრევა ყველაფერიო და ამასაც ხوار დამკარგა, ფული მაქვს გადახდილი, აგერა იმალში, ჯესტებში და ყველაფერში. ორჯერ ცხოვრება მაქვს დაკარგული, კაცო, და ეს საარცხებო პირობაც მოგიწევს. ყოველდღიურ წაბალზე ვარ დამოკიდებული მე. კვირაში 20 ლარი არ ამყოფნის, დიაბეტი დაავადებული ვარ. აი რა ვქნა, რითი ვასაზრდოო ჩემი ოჯახი? ვინმე გაგაფრთხილაც რომ უნდა ამ არავინ, კაცისშვილს არ გაუფრთხილები ვარ და ლალი ზანგალაძის მსგავსად გორის ავტოსადგურის ტერიტორიაზე დაშლილი დახლი კიდე 80-მდე მოვაჭრეს დახვდა. ისინი ამბობენ, რომ ეს უკანონო გადაწყვეტილება გორის მუნიციპალიტეტის მერიამ შიდა ქართლის გუბერნატორის დავალებით მიიღო. აი აკა მუშაობდი 10 ლარზეც, მოუ. 10 თუ 15 ლარი გამომდიოდა, ხან 7 ლარიც გამომდიოდა, მაგრამ დღეს ამ ჯერ ხომ კარანტინის იმაზე დამტოვეს უშრალზე. დავრობა არ და არც მივედი არ დამეხმარა. კაპიკი ფული არა მაქვს, შეერი ვარ. მე როდამდე დამეხმარება ეს ადამიანი საჭირო მომიტანოს სახში, მაგრამ დღესა ვაფშე დაანგრიეს ეს ყველაფერი. რის გულისთვისა? რო გუბერნატორმა და ნაცმოძრაობის იგი არ ვიცახი ნაცმოძრაობა. აი იქიდან მოყოლებული ზოგიერთა კოლორიტმა ადამიანმა ჯიბე გაიმსოს და ჩვენ შეიურები დაგტოვოს, ეგრე რა სადარი ეგრე? ყარიველი და თარჩეს შენ კორონავირუსით გუდებით თუ ისე გუდებით და მნიშვნელობა არ არის. იმედი მქონდა აქამდე და არაფერი შემეთიც არ მაქვს. საცხალო გუდარი ვარ თუნდაც. მოჩა, იმედი დაგვარგული. ხლა ამ კორონის დროს ეს იყო საჭირო. რო დამშვიდდებოდა და წყნარად ეთქვათ ეს ყველაფერი ხო შეეძლოთ. მაგრამ საცხალ ხალხზე არავინ არაფიქრობს. არავის არ აინტერესებს. ისაო, ესაო, კორონით ხალხი იხოცებაო და ისე გხოცავენ, რა აზრი აქვს? პურის ფულს ამით იმშოულობდი და დამთავრდა. პენსიონერი არა ვარ. შვილი არ ამუშავებს, ქმარი არ ამუშავებს, რითი? არაფერი არავის არ გაუფრთხილებია. არაფერი არავის არ უთქავს. ესე შეიძლებოდა ამ მდგომარეობაში გვეუბნებიან, რომ ასე და ასე გეხმარებითო და პირიქით იქცევიან ახლა დღესდღეობით. ეს დახმარება ხალხისა. სად უნდა წავიდეს ამუდენა ხალხი? იყო ოჯახები აქარო დღეში 15 ლარს შეულობდა და მაგითა შვილებს ინახავდა და რაღაცეებსა და ამჟამად სად უნდა წავიდეს ეს ხალხი? ეს კორონა რომ მორჩება ერთ. ხავრობა მოგეთ. მიდი, მიდი დამაჭახი. ადამიანი, გადამაგი პასუხი გაგვიწ. გადამაგი პასუხი გაგვიწ. ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე მოგვიანებით მივიდნენ გორის მერიის წარმომადგენლები, რასაც დაპირისპირება მოჰყვა. თავსარაშვილის უწყების წარმომადგენლებმა ტერიტორია ისე დატოვეს, რომ კითხვებზე პასუხი არც მოვაჭრებს და არც მედიის წარმომადგენლებს გასცეს. ინციდენტის დროს ერთ-ერთი მოვაჭრე შეუძლოდ გახდა რის გამოც ადგილზე სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოწახება და საჭირო. ნახდება მერთო. შედამპალო შემი ხარ შენ. შედამპალო, რატო არ გადმოდიან პასუხსა, რატო არ აქცემენ? ხო მოვიდნენ გამგეობის ხალხი, რატო არ გადმოგვიდნენ? კომენტზე საათზე მოვიდნენ წუხელის და გამგეობის ბრძანები და მოიყვანეს ზედამხედელობის სამსახური ნაგვის მანქანები ნაგვებმა, ამათმა ნაგვებმა. და მთელი ჩემი ქონება შეყარეს და გადაყარეს. დიდა მაგიდა შეხუსასინარი მქონდა გადახდილი 4 მაგიდა მომპარეს. ვიცარი წერდები ყოლი. ვიცხრან საწაიღეს, ვინა ვინას ღაურებს ამზადებს. შვილო, 70 წლის ქალი ვარ, ნასკეთ წყიდიდი, ოჯახს ვარჩენდი იმითი. და ეხლა ნახეთ, მარა არის, ზარალი არ არის, ამდენა ტავარი სახში გვაქვს და ადგილი არა გვაქვს სადმე რო გავყიდოთ. ო, ერთი წყვილი ნასკი მქონდა, დამქონდა და ვყიდიდი და პურის ფულს ვაკეთებდი. ვინმე გაგაფრთხილაც რომ უნდა? არავის არ გაუფრთხილებია. ერთი მეორეში ამხანაგერში გავიგე და მოვედი და ხუდა დაנגრეული. რა, ეს საქმე არის, ეს არის გაკეთება საქმისა. ვისა ეჩინოდათ მოსულიყვნენ და ისედაც დაנגრენდნენ და ისედაც დაנגრენდნენ. ეხმარები რომ დავანგრიო რა, დაנגრევაში ეხმარები. ისე მიშენებია, მშენებელი ვარ, გურში ვარ პირველი კაცი.
საკითხთან დაკავშირებით წერილობითი განცხადება გაავრცელა გორის მუნიციპალიტეტის მერიამ. უცხების წერილში ვკითხულობთ, რომ არაერთი გაფრთხილების მიუხედავად, გარემო ვაჭრეები ქართლის ჭავჭავაძისა და გურამიშვილის ქუჩებზე მაინც აგრძელებდნენ აკრძალულ საქმიანობას. საკითხს ჯერჯერობით არ გამოხმაურებია შიდა ქართლის გუბერნატორი. მერიის თანამშრომლებისა და სამართალდამცავების მიერ დაწესებული სანქციების შესახებ, არაერთი გაფრთხილების მიუხედავად, გარემო ვაჭრეები ქართლის ჭავჭავაძისა და გურამიშვილის ქუჩებზე მაინც აგრძელებდნენ აკრძალულ საქმიანობას. აღნიშნული ობიექტები, გარდა იმისა, რომ აუშნაობდნენ ქალაქის იერსახეს, შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე საფრთხეს უქმნიდნენ მოქალაქეების ჯანმრთელობას. ქუჩები, სადაც ხელოვნური სავაჭრო ნაგებობები იყო განთავსებული, დღის განმავლობაში ხალხმრავლობით გამოირჩეოდა და ინტენსიურად ირღვეოდა ახალი კორონავირუსის პრევენციის მიზნით გაცემული რეკომენდაციები. გარევაჭრობა გორში 2018 წლის 8 მაისიდან აიკრძალა. გორის მუნიციპალიტეტის მერია მოუწოდებს ყველას, დაემორჩილონ კანონს, შეწყვიტონ უკანონო სავაჭრო საქმიანობა და მოშალონ თვითნებურად მოწყობილი ნაგებობები. გორის ავტოსადგურის ტერიტორიაზე მთელ დღის განმავლობაში სიტუაციას აკონტროლებდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები.